Sertășeriu am pe Brusel și Eurocașiri Summit, mai este rulul gadat scoate leba mii, cu Eurocașiri Spirul, at prezidenti de Sagare, uzgă bishemzganele, cu leba prezident at Belgii, Sahlandeli premieri, holo Sagare, o politică ishemzganele, at britaneli politicosi, Calbatonia ischis. Eurocavșiris pirul prezident at Belgiis premierii Herman Van Rompuy, holo Sagareo sakmeta ministrat eurocomisari Sagareo vajrobi sakitxebshi britaneli Catherine Ashtonia irchies. Eurocavșirchi axali tanamdebobebi Lisabonis khelshekrulebitaa gatvalisnebuli, romelits pirveli dekembridan shedis davashi. Ne bem omecit gulahtilat gitrat rom chemi piradi shekhedulebebi meore kharisxovania. Tavaria raspikroben Eurocavșiris tsevri sakhmtsipoebis liderebi. Me shemizlia chavertot diskusiebshi, magram chemi tavari misia gansqovebuli mosazrebis shemtkhovashi კომპრომისის მიღწევა. ჩემთვის პირველობა გამოწვევა. Მე პირველი ბრიტანელი ქალი ვარ ევროკომისარის თანამდებობაზე და მე ვამაყობ, რომ ვარ პირველი ქალი, რომელიც ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტს დაიკავებს. ევროკომისრად მუშაობის გამოცდილება დამეხმარება ამ საპასუხისმგებლო საქმის შესრულებაში. Eurocavșiris prezidenti ორნახევარი წლის ვადით აირჩევა, იგი ევროკავშირის სახელმწიფოების მეთაურთა საბჭოს ხელმძღვანელებს, ევროკავშირის საგარეო უწყების ხელმძღვანელს კი, რომელსაც 5 წლის ვადით ექნება უფლებამოსილება, თავის განკარგულებაში მრავალმილიარდიანი ბიუჯეტი და 5000-მდე თანამშრომელი ეყოლება. Მას ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტის სტატუსიც მიენიჭება. Ამავე დროს თავის უფლებამოსილებას ინარჩუნებენ როგორც ევროკომისიის ხელმძღვანელი, ასევე ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის ლიდერიც. ქვეყნების თავმჯდომარეობის როტაციის პრინციპიც არ იცვლება. წევრი სახელმწიფოები ამ მოვალეობას ნახევარ-ნახევარი წლის შეასრულებენ. გულოცავ ჰერმან ვან რომპეისა და კეტრინ ეშტონს. ფიქრობ ჩვენ საუკეთესო არჩევანი გავაკეთეთ. ევროკავშირს საუკეთესო ხელმძღვანელები ეყოლება. Როგორც რომპეი, ასევე ეშტონი ნაკლებად ცნობილი პოლიტიკოსები არიან. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ ბელგიის პრემიერ-მინისტრზე არჩევანი რამდენიმე ფაქტორით იყო განპირობებული. პირველ რიგში, იგი პატარა ქვეყნის წარმომადგენელია და მემარჯვენე პარტიას წარმოადგენს. გარდა ამისა, ეთნიკურად ორ ნაწილად გაყოფილ ბელგიაში, იგი დაპირისპირებულ ჯგუფებს შორის კომპრომისის წარმატებით მიღწევას ყოველთვის ახერხებდა. ლავირება წევრი ქვეყნების განსხვავებულ პოზიციებს შორის მას ევროკავშირის პრეზიდენტის პოსტზეც მოუწევს. ფიქრობ, ძნული გადაწყვეტილება მივიღეთ. ამ მნიშვნელოვან პოსტზე ავირჩიეთ ადამიანი, რომელიც ევროკავშირის დამფუძნებელი პატარა ქვეყნის წარმომადგენელია. შესაბამისად, არცერთ წევრ სახელმწიფოს არ გაუჩნდება შეგრძნება, რომ პროცესების მიღმა რჩებიან. ახალი პრეზიდენტი ცნობილია თავისი კომპრომისების ხელოვნებით და სწორედ ეს ფაქტორი წარმოადგენს ევროპული ინსტიტუტების ფუნქციონირების საფუძველს. სწორედ ამიტომ ჩვენი არჩევანი მასზე შეჩერდა. Rompeis politicul și hedule pe bidan isarit snobili romigi eurocauși și turketis mirebis categorii ulit in armdegia. Radganat ertian europas, holot cristianului civilizației erebis gaertian ebadmișnevs. Europelma liderebma meore mnișnolovan poste didi kvernis armomadgeneli aircies, rasat asewe compromisi ședegat mișnevet. Tumsa olastuis tchadiarom britaneli Catherine Ashtoni ahalbeda diplomatia. Eurocauși ris prezident izgangas hovet, igi memarțhane leiburistul partiast armoadgens. Eurocavșiris reforma misi kmedit unarianobis gazrdas da ertiani mkapio politikis gatareba sheutqobs khals, tumsa rogori ikneba es politika gaertianebis akhal khemtsxonelebze ikneba damokidebuli.